განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზუს საჯარო სკოლას ესტუმრა და დასრულებული სარეაბილიტაციო სამუშაოები მოინახულა. სოფელ დვაბზუს საჯარო სკოლის მოსწავლეები სრულად რეაბილიტირებულ თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცეში გააგრძელებენ სწავლას. შენობა 120-ზე მეტ მოსწავლეზეა გათვლილი, ის სრულად განახლდა და ადაპტირებულია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე მოსწავლეებისთვისაც. დაინერგა ამ სკოლაში როგორც სახანძრო უსაფრთხოების, ასევე სამეთვალყურეო კამერები და მოხდა როგორც სპორტული დარბაზის, ისე გარე სარეკრეაციო სივრცის განახლება. მოხარულები ვართ, რომ წლის ბოლომდე კიდევ 100-მდე საჯარო სკოლაში დასრულდება სარემონტო სამუშაოები და ჩვენს მოსწავლეებს და მასწავლებლებს ექნებათ საშუალება, რომ გააგრძელონ მუშაობა განახლებულ გარემოში. გავეცანით პროცესს, პროცესი აქტიურად მიმდინარეობს და სულ მალე დვაბზუს საჯარო სკოლის მოსწავლეებს ექნებათ შესაძლებლობა სწავლა განაგრძონ თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სასწავლო დაწესებულებაში.